გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის GBG Boys-ის სახლი და ჩვენ თამაშობთ Get Showdowns. მე ვარ პათელო. ჩვენთან ერთად თამაშობს Mad Raider-ი და Gigi. ყავს Fort Fiesta, რა თქმა უნდა. და Drift-ში ვეჯიბრებით Ken Blocks. One Blocks, როგორც კი ნაკისი. Мать, опа. Мовит. Кавидит პირველად გასეს. ახლა მეორე რაუნდი. ისევ და ისევ კენ ბლოკის წინააღმდეგ. შედი თუ მდინოდებს, შედი. მიდი. არა, მაგრამ. ნო. და გავიმარჯოთ. მადლობთ ყურადღებისთვის, მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, გააზიარეთ.